გამგეობის ადმინისტრაციული შენობის დარბაზში ორშაბათის თათბირს, რომელსაც ყველა სამსახურის უფროსები და აიპების დირექტორები ესწრებოდნენ, გამგებლის მოადგილე შალვა გაბრიაძე უძღვებოდა. Სამუშაო შეხვედრაზე ხელმძღვანელმა პირებმა შესრულებული სამუშაოები და სამომავლო გეგმები განიხილეს. Infrastrukturisa da კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა ზაზა ზოსიაშვილმა 2015 წელს რეგიონული განვითარების ფონდის მიერ განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრა. Man აღნიშნა, რომ ექსპერტიზის ჯგუფის მიერ ობიექტების დათვალიერება და შესწავლა მიმდინარეობს, რომელზეც დასკვნებს ელოდებიან. Ასევე ხაზი გაუსვა სოფლის პროგრამების შესრულებასა და არალიცენზირებული კარიერებისათვის დროებითი ნებართვის მიღებას. Აღნიშნა, რომ 8 დეკემბერს ინფრასტრუქტურის სამინისტროში 2016 წლისათვის განსახორციელებელ პროექტებს წარადგენენ, რომელთა მომზადება მიმდინარე კვირის ბოლომდე უნდა დასრულდეს. Მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ ნომერ 1 საბავშვო ბაღის სრულ რეაბილიტაციაზე 500,000 ლარი დაიხარჯება. Ტყიბულის მუნიციპალიტეტის რამდენიმე თემში სტიქიური მოვლენების შედეგად მიყენებული ზარალი ინსპექტირების ჯგუფმა შეისწავლა და ამასთან დაკავშირებით აღდგენითი სამუშაოებისათვის 23 პროექტი მოსამზადებელია. გამგებლის მოადგილე მთათბირზე დამსწრე სამსახურის უფროსებისაგან შესრულებული სამუშაოები შეაჯამა და მათთან ერთად სამომავლო გეგმები დასახა.